მოგესალმებით, ეთერშია არხი სამგეიც თბილისი და დღეს წარმოგიდგენთ წიგნი ტაფტი ქურუმის მესამე ნაწილს. მეორე და მესამე ნაწილს შორის წყვეტა გამოგვივიდა რამდენიმე თვიანი, მაგრამ ეს ჩვენგან დამოუკიდებელი მიზეზების გამო მოხდა და დღეს მესამე ნაწილში უკვე იქნება უშუალოდ კოსიცის ტექნიკა, ეგრეთ წოდებული ნაწნავის ტექნიკა, რომელიც ყველა სურვილს შეუსრულებს ნებისმიერ ადამიანს, ვინც მას დაეუფლება. რა იყო მნიშვნელოვანი პირველ და მეორე ნაწილში აუცილებლად უნდა გავიხსენოთ, რადგან კოსიცის ტექნიკის შესრულებისას ამ მდგომარეობაში მოსვლა აუცილებელია. ჯერ უნდა მოვიდეთ შესაბამის მდგომარეობაში და მერე უკვე შევასრულოთ კოსიცის ტექნიკა. და რა იყო საკვანძო საკითხები, რასაც გვასწავლიდა ტაფტი ქურუმი. იგი ამბობს, პირველი, რომ თქვენ სიზმარში და ცხადში გძინავთო. ანუ უნდა ვისწავლოთ, უნდა ისწავლოთ სიზმარშიც და ცხადშიც გამოღვიძება. აი ამას ამბობდა იგი პირველ ნაწილში. მერე ამბობს ტაფტი ქურუმი, რომ აუცილებელია თქვენი ყურადღების ფოკუსი მოათავსოთ შინაგან და გარეგან ეკრანს შორის. გახსოვთ ხო? გარე და შიდა ეკრანს შორის უნდა მოთავსდეს ყურადღების ფოკუსი და აი ამ მდგომარეობიდან ამ მდგომარეობაში მყოფებმა უკვე უნდა შეასრულოთ ნაწნავის ტექნიკა. აი ეს არის ძირითადი მომენტები. ახლა მოვისმინოთ თავად მესამე ნაწილი. თუ რამე გაუგებარი იქნება მომწერეთ ამ ვიდეოს ქვემოთ, დიდი სიამოვნებით გიპასუხებთ. დავიწყოთ. როგორც ყოველთვის, ჩემო ძვირფასებო, ვიმეორებთ განვლილს. რეალური სინამდვილე ეს ის არის, რაც უკვე მოხდა. თქვენ ვერ შეცვლით იმას, რაც უკვე მოხდა და მიუხედავად ამისა, თქვენ ცდილობთ, რომ შეცვალოთ მოცემული რეალობა მიმდინარე კადრში. ამიტომაც მომავალი არ არის თქვენზე დამოკიდებული. რა უნდა მოიმოქმედოთ? იმის მაგივრად, რომ ებრძოლოთ მიმდინარე რეალობას, თქვენ უნდა წინასწარ დაადგინოთ, დაგეგმოთ და ჩამოაყალიბოთ მომავალი. ბევრი რამ თქვენთვის უცნაურად ჟღერს. პირველად წააწყდით ძალიან უჩვეულო რეალობას, რაღაც სხვანაირს, მიუწვდომელს, მართალია? მომისმინეთ, რას გეუბნებით მე და არ შემაწუხოთ კითხვებით. რატომ არსებობს კინოფილმების არქივი? ვინ გადაიღო და ვინ შეინახა სამუდამოდ? პატარა ბაჭიები ამას ვერ გაიგებენ. მადლობა უთხარით უზენაეს შემქმნელს, რომ კადრის გადაადგილების უფლება გაქვთ. ეს უკვე ძალიან ბევრია. მაგრამ თქვენ ძალიან ჩამორჩენილები ხართ განვითარებაში და იმასაც კი არ იყენებთ, რაც გაქვთ. შეგახსენებთ, რას ნიშნავს გადაადგილება. როგორც იცით, წარსულს ვერ გამოცვლით. აწმყოც დაივიწყეთ. ისიც უკვე მოხდა და არ გჭირდებათ. სამაგიეროდ არის საშუალება დააყენოთ, დაადგინოთ და ჩამოაყალიბოთ მომავალი. აირჩიოთ კინოფილმი, რომელზედაც გადაინაცვლებს შემდეგი კადრი. კიდევ ერთხელ, თქვენ გააქვთ საშუალება აირჩიოთ კინოფილმი, რომელზედაც გადაინაცვლებს შემდეგი კადრი. როგორ გავაკეთოთ ეს? თქვენ გაქვთ მართვის ორი ფუნქცია: ყურადღება და განზრახვა. ყურადღებაზე უკვე გავარკვიეთ ის, რომ პასუხისმგებელია თქვენს შერაცხადობაზე. განზრახვა პასუხისმგებელია თქვენს ქმედებაზე. იმისთვის, რომ რაიმე მოიმოქმედოთ, ჯერ უნდა განიზრახოთ. როდესაც უკვე აკეთებთ რამეს, განზრახვა მოქმედებაში გადადის. მაგრამ ნებისმიერი თქვენი მოქმედება მიმდინარე კადრს მიეკუთვნება და მასშივე ხორციელდება. იმიტომ რომ განზრახვა გაიჭედა ამ კადრში. ანალოგიურად იმისა, როცა თქვენი ყურადღება ერთ ან მეორე ეკრანზეა შეჩერებული. მსგავსად იმისა, როგორც ყურადღებას აქვს ორი ეკრანი, განზრახვას აქვს ორი ცენტრი, შიდა და გარე.
მსგავსად იმისა, როგორც ყურადღებას აქვს ორი ეკრანი, განზრახვას აქვს ორი ცენტრი, შიდა და გარე. შინაგანი ცენტრი პასუხისმგებელია ყველა ჩვეულებრივ ფუნქციონალზე და განლაგებულია თავის ქალის შუბლის ნაწილში. მაგალითად, როდესაც კონცენტრირდებით, შუბლს ჭმუხნით. თუ კი რაიმეს გაკეთება გსურთ, კუნთები გეძაბებათ. კუნთები გაძლევენ საშუალებას, რომ პრიმიტიული მოქმედებები განახორციელოთ მიმდინარე კადრში. გარე ცენტრს საერთოდ არ იყენებთ, მომავალი კადრის გადაადგილებაზე პასუხისმგებელი კი სწორად ის არის. მომენტალურად შეგიძლიათ განსაზღვროთ, თუ სად არის განლაგებული გარე ცენტრი. ზუსტად ამ წუთას, ეხლა თითოეულ თქვენთაგანს აქვს განზრახვის ნაწნავი, კასიცა ნამერინია. ეს ენერგეტიკული წნული, ვიმეორებ, ენერგეტიკული წნული ძალიან გავს ჩვეულებრივ ნაწნავს. ის არ ჩანს, მაგრამ უნარი გაქვთ, რომ შეიგრძნოთ. იგრძნოთ იგი, როგორც სხეულის ფანტომური ნაწილი. იგი, როდესღაც იყო და თითქოს და ეხლაც არის. ის ჩამოკიდებული არ არის. არამედ გამოწეულია და ხერხემლის მიმართ გარკვეული კუთხით არის გაჩერებული. აი, ასეთი სასაცილო ნაწნავია. სწორედ ამ ნაწნავის ბოლოში მდებარეობს გარე განზრახვის ცენტრი. ეს ადგილი ბეჭებს შორისაა. ოღონდაც პირდაპირ ზურგზე კი არა, ცოტა მოშორებით. ნაწნავი ჰაერში რომ გამოიწიოს, აი ისე. ზუსტად სად მდებარეობს, ინტუიციურად მიაგნებთ. ზუსტ მანძილს მნიშვნელობა არ აქვს. საკმარისია ყურადღება მიმართოთ იქით და იგრძნობთ. გარე ცენტრის მოქმედების პრინციპი ძალიან მარტივია. ყურადღება გადაგაქვთ ნაწნავის წვერზე და წარმოიდგენთ იმ მოვლენის სურათს, რომლის მოზიდვაც გინდათ ცხოვრებაში. ასეთი მეთოდით თქვენ ანათებთ მომავალ კადრზე და ის კი რეალობაში ხორციელდება. ალბათ გიჩნდებათ კითხვა, როგორ არის ასეთი რამ შესაძლებელი? აი ასე, ყველაფერი მარტივია. თქვენ ეს არ იცოდით და არ იყენებდით. საქმე იმაშია, რომ მიმდინარე კადრში გაიჭედეთ, შეჩეულები ხართ მხოლოდ იმას უყუროთ, რასაც თვალებით ხედავთ. ისინი კი მხოლოდ იმას ხედავენ, რაც თქვენს წინაა და თქვენ გეჩვენებათ, რომ ყველაფერი რისი გაკეთებაც შეგიძლიათ, მხოლოდ იმასთან მიმართებაში შეგიძლიათ, რასაც თვალები ხედავენ. მაგრამ სად არის თქვენი თვალები? თქვენი თვალები გარე ეკრანზეა. თუ კი რამე პრობლემა გაქვთ, შიდა ეკრანში იძირებით, ეკრანში თქვენი განცდებისა და ფიქრებისა და გამოდის, რომ ყურადღება თქვენ არ გეკუთვნით. განზრახვა კი თქვენ სცენარს არ ემორჩილება. კიდევ ერთხელ და გამოდის, რომ ყურადღება თქვენ არ გეკუთვნით, განზრახვა კი თქვენ სცენარს არ ემორჩილება. თქვენ გაქვთ უნარი გამოიგონოთ საკუთარი სცენარი, მაგრამ არ გაქვთ უნარი რეალობაში განახორციელოთ. ზოგჯერ ოცნებობთ და მომავალში რაღაც გინდათ, მაგრამ მომავალი კადრი მხოლოდ განზრახვის გარე ცენტრიდან შეიძლება რომ განათდეს. კიდევ ერთხელ, მომავალი კადრი მხოლოდ განზრახვის გარე ცენტრიდან შეიძლება რომ განათდეს. თქვენ კი შეჩეულები ხართ და მხოლოდ შიდა პრიმიტიულ განზრახვას იყენებთ. მიმდინარე კადრი ეს თქვენი ილუზია და ხაფანგია. აი ასე. კარგით, არ იტიროთ, ჩემო კარგებო, ჩემო ძვირფასებო, ნუ არ ხევთ ნაწნავებს, მე გასწავლით, როგორ დაძვრეთ ხაფანგიდან, როგორ გამოიყენოთ ნაწნავები, ყველაფერს ისწავლით. ეხლა ტექნოლოგია. ჯერ გააკეთეთ, მერე მიხვდებით. თქვენთვის ასეა უკეთესი. მომისმინეთ ყურადღებით. პირველი, გაიღვიძეთ და შედით გათვითცნობიერების წერტილში. უთხარით თქვენს თავს, ხედავთ ჩემს თავს და ხედავ რეალობას.
მეორე, გააქტიურეთ ნაწნავი. იგრძენით იგი, შეიგრძენით, თქვით, აი ის. როგორც კი მას ყურადღებას აქცევენ, ის ეგრევე იწევა ზურგიდან გარკვეული კუთხით, ანუ აქტიურდება. მესამე, ყურადღება დაიჭირეთ ნაწნავზე, გეჭიროთ და წარმოიდგინეთ მომავლის სურათი ფიქრებში, სიტყვებით, ეკრანზე, როგორც შეგიძლიათ, ანუ დაადგინეთ მომავალი. თქვენ შეამჩნევთ, რომ როდესაც ნაწნავს ააქტიურებთ, თქვენი თვალები სხვა რეჟიმში შედიან, სხვანაირად იყურებიან. აი, თქვენ აწიეთ ნაწნავი. რა ემართება თვალებს? ისინი ცოტა ფართოვდებიან და თითქოს დაანათებენ. ეს ფუნქციონალობის თქვენთვის მიუჩვეველი რეჟიმია. ადრე მხოლოდ გარე ფილმებს უყურებდით და ემორჩილებოდით მას. ახლა კი შეგიძლიათ თავად ატრიალოთ თქვენი კინოფირები. კიდევ ერთხელ, როგორ კეთდება ყველაფერი ეს? გაიღვიძეთ, მიაქციეთ ყურადღება ნაწნავს. გიჭირავთ ყურადღება ნაწნავზე. წარმოიდგინეთ საკუთარ ეკრანზე თუ როგორ ახდება თქვენი სურვილი. ასე გაანათებთ მომავალ კადრს, ის კი რეალობაში განხორციელდება. შემდგომში ამ ყველაფრის გაკეთებას მყისიერად ისწავლით, მყისიერად შეძლებთ ერთი მოძრაობით. ნაწნავი კინოპროექტორის მსგავსად მუშაობს. რამდენიც გინდათ, იმდენი ატრიალეთ თქვენი სურვილები და ოცნებები შიდა ეკრანზე, მაგრამ ეს ნაკლებად ეფექტურია. უქმის სვლა ფაქტიურად. პროექტორი სრული ძალით იწყებს მუშაობას მაშინ, როდესაც თქვენი ფიქრები, სურვილები, სიტყვები გარე ეკრანიდან გამოდიან. ამიტომაც, თუ კი ნამდვილად გინდათ, რომ რეალობაზე იმოქმედოთ, ჩართეთ ნაწნავი. აუცილებელია ყურადღება გეჭიროთ სწორედ ნაწნავის წვერზე. ოხ, ჩემო ბაჭიებო, ჩემო ლამაზებო, თქვენ სულ მალე სამყაროს მფლობელები გახდებით. გადავსებული ვარ გრძნობებით და არ ვიცი, გული წამივა თუ რევერანს გაგიკეთებთ. მოდით, გამაოცეთ თქვენი შესაძლებლობებით. მაგრამ მანამდე საკუთარი თავის გაოცება მოგიწევთ.